Politicul spectacol care a fost tema rezoluției este națiunile sădate Europarlamentului să cartofe smuț odată cu Ucraina și o mizgamă sancție bine dăută. Să se rusătis federația smartwali gundi ați cadet strâm să cartofe arșe urte borum prin sancție pentru că în mătis cu tese cuvântul economic este angrebas nișnă. Opoziția și ați cadet berom are zgar cu oli sancție berom notan mierte bătut mișnolanie tumtă. Chiar și suple bise oponente bine mese să agnișnă berom rând damaziene pe licne bese cartofe stuis im sancție bise dăută se bese cuvântul uari undat cuas. Როგორც არ არიან ინფორმირებულები ამ შემთხვევაში ევროპარლამენტარები მიხეილ საკაშვილის ჯანმრთელობაზე, იგივენ არ არიან ინფორმირებულები საკუთარივე ევროკომისიის საგარეო პოლიტიკაზე, იმიტომ რომ არავინ არ თხოვს ჩვენ სანქციების დაწესებას. უბრალოდ არავინ არ თხოვს, არცეთი არც ცალკეული მთავრობები, არც გერმანიის ან საფრანგეთის, არც ევროკომისია თხოვს და იმდენად არ თხოვს, რომ ამას საუბარი არც კი მიდის, არც ახალ სანქციებზე მიდის საუბარი, ყველა უკვე დიდი ხანი ამბობდა, რომ სანქციები არ მუშაობს, საერთოდ ბრძოლის ველზე გადაწყდება საბოლოოდ უკრაინის ბედი. Da, amitam, asta e atât de stabil, tu ager Bundestagshi rasats igeben es ari amatvis pasukhis gatsema jerovani pasukhis gatsema es ari quris atseo da tkma ro ragas siafandobebi ro uzeriat banerze ro kholod ghirsebit europi europis ken aras tu kartuli otsneba igeba khelisflebashi sakartvelo europis eurokavshiris tsevri ver gaxteba quris saketkhi rats am rezolutsiis tsale mtsire natsilia amasan dakavshirebit chven mkapio opozitsia ikneba es Mikhail Saakashvilis gatavishflebasan dakavshirebit qoltvis iqo ro Mikhail Saakashvili ar gakhlot politpatimari da meore sanktsiebze rodetsats ari saubari ეს კიდევ ერთი მანიპულაცია ქართული ოსნების მხრიდან, იმიტომ რომ არც მოლდოვას არ ქონია დამატებით სანქციები დაწესებული რუსეთზე, თუმცა მოლდოვა არის უკვე გაწევრიანების მოლაპარაკების მონაწილე ქვეყანა ევროკავშირთან და რომ არა ქართული ოსნების ანტიდემოკრატიული ქმედებები, რა თქმა უნდა, საქართველოს ამ პროცესში იქნება და პასუხისმგებლობა ამ ყველაფერზე ეკისრება სრულიად ქართულ ოსნებას. თუ ისინი ქართულ ხალხს უჭერენ მხარს, რას სურს ქართულ ხალხს? LGBT პროპაგანდა იყოს სკოლებში და ტელევიზიებში? Gushin gvitkhres rom es kanoni gavauknot da dashvebuli iqos skolebshi da televiziebshi LGBT propaganda es unda kartvel khals gushin mat gvitkhres kha gamoshta khelis gulze es ori kanoni ertat rogorc ki moixsenies rom gavauknot gamchiralobis kanoni isini amit goebnebian chvenda davafinaso chveni agentura ise rom ar gabedo tken am sakmeshi chaeriot tsarmoidgnet ra ramkhela interesia sakartvelos da misi omshi chartvis mimart თვითონ იღებდნენ კანონებს, გამჭვირვალობის კანონებს, გააჩერეს ძალიანთ ეს პროცესი. ევროპაში ეს პროცესი გაჩერდა, გახსოვთ ხო ფრანგული კანონი. გაჩერებულია პრაქტიკულად პროცესები, იმხელა ინტერესია რომ საქართველო ჩაერთოს ომში. თვითონ იღებდნენ გაცილებით მკაცრ კანონებს და ჩვენ დღესაც კი რეზოლუციით გვეუბნებიან LGBT პროპაგანდის აკრძალვის და გამჭვირვალობის კანონი გავაუქმოთ. გამოუშვით მკვლელი სააკაშვილი და დაასანქცირეთ ადამიანი, რომელიც არის თქვენთან მშვიდობის გარანტი, რომელიც არის ქველმოქმედი. პირდაპირ გითხრეს, აქამდე ამას ერდებოდნენ და რაც კიდევ უფრო მთავარია, ამასთან შედარებითაც კი ოპოზიცია სამი წლის განმავლობაში უარყოფდა ფაქტს, რომ ისინი ითხოვდნენ სანქციების დაწესებას და უერთდებოდნენ ამ მოთხოვნას. გუშინ პირველად ღიად ითქვა ევროპის ერთ-ერთი მაღალი ტრიბუნიდან სამწუხარო ფაქტია ძალიან და მე იმედი მაქვს რომ ეს გადაალაგდება ომის დასრულების შემდეგ რომ ჩვენ უნდა დავუწესოთ სანქციები რუსეთს ეს ნიშნავს რომ საქართველოს ეკონომიკურად უნდა ჩავარდეს ყველა გათვლით მინიმუმ ორჯერ უარეს მდგომარეობაში ვიდრე ეს ხდებოდა პანდემიის დროს ანუ ქართული ეკონომიკა უნდა ჩამოიქცეს ღვთისმებით და სწორი ეკონომიკური მენეჯმენტით როგორც იქნა ჩვენის მოძადოებული წრე გავარღვიეთ ბოლო 2-3 წლის განმავლობაში და ეკონომიკა წავიდა წინ და ეს უნდა აისახოს დღითი დღე უკვე ნელ-ნელა კონკრეტული ადამიანის ჯიბეებს და ეხა გვეუბნებიან გახსნეს ყველა კარტი და გვეუბნებიან რომ ეკონომიკა ჩამოაქციეთ.